UNESCO Bagratis ტაძარზე მიმდინარე სამუშაოების დაუყოვნებლივ შეჩერებას ითხოვს. Ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ ბრაზილიაში მიმდინარე UNESCO-ს მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის 34 სესიამ ქუთაისის ბაგრატის ტაძარი საფრთხის ქვეშ მყოფი ძეგლების ნუსხაში შეიტანა და კათედრალზე სარეკონსტრუქციო სამუშაოების შეჩერებას მოითხოვს. ბაგრატის საკათედრო ტაძარი მე-11-მე საუკუნეების ხუროთ მოძღვრების ძეგლია UNESCO-ს სიაში მე-4 კრიტერიუმით, როგორც შუა საუკუნეების ქართული არქიტექტურის დიდებული ნიმუში ისე შევიდა. Მემკვიდრეობის კომიტეტის 34-მე სესია 25 ივლისიდან 3 აგვისტომდე ბრაზილიის დედაქალაქში მიმდინარეობს. სესიას საქართველოდან კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ნიკა ვაჩეიშვილი და UNESCO-ში საქართველოს ელჩი მამუკა კუდავაძე ესწრებიან. მათი განმარტებით ძეგლი საქართველოს ერთიანობის სიმბოლოა და მის აღდგენას ეკლესიაც უჭერს მხარს. UNESCO-ს მოთხოვნას დღეს კულტურის მინისტრმაც უპასუხა. სიმართლეს არ შეესაბამება, უბრალოდ ეს ტაძარი არის ამ სიაში, საფრთხეში ექმნილი ტაძრების სიაში, იმიტომ რომ ბუნებრივია ეგ პრობლემა, რომელიც ამ ტაძარს ყოველთვის ჰქონდა, გამოქარვა, წყალი, თოვლი, წვიმა, ეს პრობლემად რჩება და ამიტომ მე ხა საჭიროა UNESCO-სთან თანამშრომლობით ამ რესტავრაციის ბოლომდე მიყვანა, იმიტომ რომ ყველაზე საშიშ მდგომარეობაში ის იქნება მაშინ, თუ დაუტოვებთ ესე როგორც არის. 25-29 წლის მამაკაცი მეხუთე სართულიდან გადმოხდა. ალბერტ არუთინოვის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურმა პირველ კლინიკურ საავადმყოფოში გადაიყვანა, თუმცა მისი გადარჩენა ვეღარ მოხერხდა. ვარკეთილში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით ძიება უკვე დაწყებულია. წინასწარი ვერსიით საქმე თვითმკვლელობას ეხება. სამართალდამცველებმა გარდაცვლილის ბინაში ცივი იარაღიც იპოვეს. სავარაუდოდ არუთინოვმა გადმოხდომამდე სხეულზე ჭრილობები თავად მიიყენა. მეზობლები ალბერტ არუთინოვს დადებით პიროვნება დახასიათებენ. შემთხვევა დღეს დილით 9 საათისთვის მოხდა. ძალიან კარგი, ყველას გვიყვარდა ეზოში. ჭკვიანი ბიჭი იყო. ძალეულია გარადოს არ გვინახავს. ძალიან კარგი ბიჭი იყო. წესი არის დელობიანი. არც დალევა უყვარდა, მეზობლებშიც კი ძალიან კარგი ბიჭი იყო. კაი ოჯახიც აქვს, ეს უცალო ბიჭი იყო და არ ვიცი რა მოუვიდა, რატო გადახდა. თბილისის იზოტოპების ინსტიტუტში რადიოაქტიური ნივთიერება პლუტონიუმი აღმოაჩინეს. აღნიშნული ნივთიერებას ტერორისტები ეგრეთ წოდებული ჭუჭყიანი ბომბების დასამზადებლად ხშირად იყენებენ. გარემოს დაცვის სამინისტროს განცხადებით პლუტონიუმის კონტეინერი ინსტიტუტში საკადრო ცვლილებების შემდეგ არ დაურეგისტრირდებიათ და ხელმძღვანელობა მის შესახებ ინფორმაციას ამიტომ არ ფლობდა. გოგა ხაჩიძის უწყებაში ამბობენ, რომ აღმოჩენილი ნივთიერება სახიფათო არ არის. პლუტონიუმი იზოტოპების ინსტიტუტის საცავში სპეციალურ კაფსულაში მოთავსებული და საგანგებოდ შეფუთული იყო. გარდა ამისა, გამოსხივების მაღალი მაჩვენებლით არ გამოირჩეოდა. სამინისტროში ამბობენ, რომ კონტეინერი ინსტიტუტში საკადრო ცვლილებების შემდეგ ვეღარ მიაგნეს და დღესათვის იზოტოპების ინსტიტუტი გაუქმებულია და იქ სპეციალური ცენტრი უნდა გაიხსნას. მაღალი ტექნოლოგიის ეროვნულ ცენტრში აღმოჩენილი იქნა პლუტონიუმ ბერილიუმის წყარო, რომელიც რამოდენიმე ათეული წლის წინ გამოიყენებოდა იქ სამეცნიერო მიზნებით. ნეიტრონული წყარო მოთავსებულია პარაფინში. ის არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს მოსახლეობისათვის, რადგან არის გადატანილი სპეციალურ შესანახში და განთავსებულია უსაფრთხოდ. ამერიკის შეერთებულ შტატებში რუსული ჯაშუშური ქსელის 10-ვე წევრის ფოტოები პირველად გამოქვეყნდა. ამის შესახებ რუსული საინფორმაციო საშუალებები უცხოურ მედიაზე დაყრდნობით იუწყებიან. რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობაში ეჭვმიტანილები 27 ივლისს შეერთებულ შტატებში დააგავეს. გამოქვეყნებული ფოტოები მათი დაკავების შემდეგ პოლიციის განყოფილებაში გადაღებული. მანამდე კი მედიაში მათ სხვა ფოტოები გავრცელდა, რომლებიც ეჭვმიტანილების პერსონალური ვებგვერდიდან იყო აღებული. უცხოური გამოცემები განსაკუთრებულ აქცენტს ანა ჩეპმენზე აკეთებდნენ ამ დრომდე. მათი თქმით, ის პოლიციის განყოფილებაშიც კი ცდილობდა თვალის მომჭრელი ყოფილიყო. ჩეპმენი ჯაშუშური ქსელიდან ყველაზე ცნობილი ფიგურაა. მასზე ბევრს საუბრობენ. სკანდალმა ის ნამდვილ ვარსკვლავად აქცია. მან უამრავი შემოთავაზება მიიღო, როგორც რუსეთიდან, ისე საზღვარგარეთიდან. ამერიკის შეერთებულ შტატებში კი მას ეროტიკულ ფილმში მონაწილეობაც კი შესთავაზეს. ჟენევის მოლაპარაკებათა მორიგმა რაუნდმა აჩვენა, რომ ქართული მხარის პოზიცია ძველებურად არაკონსტრუქციულია. საქართველო ჯიუტად არეთან ხვება და არ ეძებს კომპრომისულ გზებს, რომელიც რეგიონში მშვიდობისა და უსაფრთხოების დამყარებას შეუწყობს ხელს. ასე აფასებს რუსული მხარე ჟენევის მოლაპარაკებების მიმართ საქართველოს მიდგომას. განცხადებაში საუბარია ოფიციალური მოსკოვის პოზიციაზე საქართველოს მიერ გაეროში წარდგენილ რეზოლუციის პროექტთან დაკავშირებით.
რუსეთის საგარეო წყობა დევნილების მდგომარეობის აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში მათი გადაადგილების შესახებ თბილისის რეზოლუციასაც არაკონსტრუქციულს უწოდებს. თბილისის ეს დემონსტრაციული აქცია ჟენევის მოლაპარაკებათა ატმოსფეროზე აისახა, რაც კავკასიაში ვითარების ნორმალიზებას აშკარად არ უწყობს ხელს, ნათქვამია განცხადებაში. კავკასიის უსაფრთხოების საკითხებზე ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების მორიგი რაუნდი 14 ოქტომბერს გაიმართება. 27 ივლისის შეხვედრაზე კი რუსულმა მხარემ ცხინვალის რეჟიმთან ერთად კვლავ საქართველოს მიერ ძალის გამოუყენებლობის დოკუმენტის გაფორმება მოითხოვა. დისკუსიების თანათავმჯდომარეებმა, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაციამ, მოთხოვნას მხარი არ დაუჭირეს. ამ პოზიციით უკმაყოფილო ცხინვალმა და სოხუმმა შესაძლოა დახმარებისთვის საფრანგეთისა და რუსეთის პრეზიდენტებს მიმართა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ზაპოროჟიეს ინციდენტს გამოეხმაურა საგარეო წყობა ღრმა მწუხარებას გამოხატავს უკრაინაში მართლმადიდებლური ეკლესიის აფეთქების გამორის შედეგადაც არსებული მონაცემებით ერთი ადამიანი გარდაიცვალა და რვა დაშავდა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო დაღუპულისა და დაშავებულების ოჯახს თანაუგრძნობს. აფეთქებას ზაპოროჟიეს წმინდა პოკროვის საკათედრო ტაძარში ერთი ადამიანი ემსხვერპლა. უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის ცნობით თვითნაკეთი ბომბი ტაძართან ახლოს საღამოს ღვთისმსახურების დროს ამოქმედდა. აფეთქების სიმძლავრე დაახლოებით 500 გრამი ტროტილის ეკვივალენტური იყო. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება უკვე დაიწყო. სისხლის სამართლის საქმე კი განზრახმკვლელობის და სიცოცხლისთვის საშიში ნივთიერების გამოყენების მიხედვით აღძრა. 9 დაშავებული საავადმყოფოში გადაიყვანეს 8 სხვადასხვა დაზიანებებით. მკურნალობენ 80 წლის იღუმენი ლუდმილა კი ოპერაციისას გარდაიცვალა. აფეთქება ტაძარში სადღესასწაულო ღვთისმსახურების ეს მოხდა. სწორედ ინციდენტის დღეს დაასრულა უკრაინაში ვიზიტი რუსეთის პატრიარქმა. ლეიბორისტული პარტია მთავრობისაგან ზურაბჟვანიას მკვლელობის საგამოძიებო მასალების გამოქვეყნებას მოითხოვს. კახაძაგანიამ შალვა ნათელაშვილის იმ სტატიას შესახებ ისაუბრა, რომელიც 20 ივლისს გერმანულ გაზეთში გამოქვეყნდა. დერ სტანდარტის სტატიის ავტორი აღნიშნავდა, რომ ქართველი ოპოზიციონერი მძიმე ბრალდებებს პერსონალურად მიხეილ სააკაშვილს უყენებდა, თუმცა ამ განცხადებებს იურიდიული ძალა არ ჰქონდა, რადგან ნათელაშვილი ვერანაირ მტკიცებულებებს ვერ წარმოადგენდა. 28 ივლისს კი ამავე გაზეთის ჟურნალისტმა პოლიტიკური ოპონენტის განცხადებების ახსნა საქართველოს ვიცე-პრემიერს თხოვა. გიორგი ბარამიძემ შალვა ნათელაშვილის ნათქვამი იმით ახსნა, რომ მას ყურადღების მიქცევა სურდა. ზურაბჟვანიასთან დაკავშირებით კი აღნიშნა, რომ ქართველი პრემიერი მისი საუკეთესო მეგობარი და პოლიტიკური დამრიგებელი იყო. საქმეს კი ორი მხარე, ქართული და ამერიკული გამოძიების ფედერალური ბიურო იძიებს. ნათელაშვილის მიერ დერ სტანდარტში გაკეთებულ განცხადებას ჟვანიას კვლელობის შესახებ გიორგი ბარამიძემ ამავე გაზეთში პასუხად დაადასტურა აღნიშნული საკითხი. ლეიბორისტული პარტია მოითხოვს ხელისუფლებისგან საგამოძიებო მასალების გამოქვეყნებას, რადგანაც ერთხელ და სამუდამოდ წერტილი დაესვას პრემიერ-მინისტრის ზურაბ ჟვანიას სიკვდილის კვლელობის შესახებ. ეკაბესელია უდოს კომისიის გადაწყვეტილებას აპროტესტებს. მოძრაობა სოლიდარობა უკანონო პატიმრების ლიდერის სასჯელ აღსრულების მუდმივ მოქმედ კომისიას უნდობლობას უცხადებს და მათ გადაწყვეტილებებს უპასუხისმგებლოსა და უსამართლოს უწოდებს. მისი თქმით, იმის ფონზე, რომ საპატიმროებში უკვე ადგილების პრობლემაა და ამის შესახებ საერთაშორისო ორგანიზაციებით აღნიშნავენ, უდოს კომისიამ შეავდებულებს პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების შესაძლებლობას გაურკვეველი პრინციპით აცლებს. სოლიდარობა უკანონო პატიმრებს გამოხატავს პროტესტს და გამოხატავს ძალიან დიდ სამდურავს იმ უპასუხისმგებლო, იმ ცინიკური და აბსოლუტურად უსამართლო გადაწყვეტილების გამო, რომელიც გუშინ მიიღო სასჯელ აღსრულების მუდმივმა კომისიამ. კომისია, რომელიც არის შექმნილი და ეს არის 2008-2009 წლის ცვლილებები, რომელსაც ჩვენ ვეწინააღმდეგებოდით მაშინ. ამ კომისიამ გაამართლა ის საფრთხე და ის შიში, რომელზედაც ჩვენ საუბრობდით, რომ ის იქნებოდა ხელოვნური ბარიერი, წინაღობა, რომ პატიმრებს, მჟავდებულებს არ ქონოდათ შესაძლებლობა ვადაზე ადრე განთავისუფლების უფლებით ესარგებლად. უდოს კომისიის ხდომა გუშინ გაიმართა. 12 შეწყალებული, მათ შორის არც ერთი არასრულწლოვანი და არც ერთი ქალბატონი. 159 საქმის განხილვა სლომამ ამ შედეგით დაასრულა. პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისიის წევრების სასჯელ აღსრულების სამინისტროში 4 საათზე შეიკრიბნენ. განსახილო საქმეებს შორის განსაკუთრებული მძიმე და მსუბუქი დანაშაულებებისთვის მსჯავრდებულთა საკითხები იყო. მათ შორის ვის ამნისტიის საკითხსაც მსჯელობდნენ 8 ქალბატონი, 4 კი არასრულწლოვანი იყო. კომისიამ უამრავი განაცხადი მიიღო, თუმცა ხდომაზე მხოლოდ ნაწილი გაიტანა. უდოს კომისიის გადაწყვეტილება მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათის არის, საბოლოო გადაწყვეტილება სასამართლომ უნდა მიიღოს. შეწყალებულ პატიმრებს კი სავარაუდოდ მარიამობისთვის გაათავისუფლებენ.